გავარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგვის მოყვარულებმა, თქვენი ტრაგვის მოყვარულებისთვის. დღეს გგექნება რამდენი თემა, პრინციპში რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი რაღაც, აი განსაკუთრებულ შეხვებს აფერმოხთ და ცინაკვირას, მაგრამ მაინც არის რაღაც ალაპარაკოთ და გავიცოთ დიდიათით, დასაუბდა რეგულარული გათამაშება, ბოლოტური გამოვიდა ძალიან დაძაბული, იყო რამდენი შეხვედრა, სადაც წდებოდა ბევრი რამე, თუნდაც უკეთესი ადგილი प्ले-ოფში გამსეზონაში, ასევე გასავარნი ვარიანტებიც იყო იქ ხვამსა და აკადემია შორის იყო ბრძოლა, მოკეთაინესო გამოვიდა და დაბულ შეხვედრებით ბევრი იყო. ხო, ნამდვილად. და პირველ ადგილზე დაიკავა ლელომ, მეორესა გავიდა ხარები და ისინი პირდაპირ ითამაშებენ უკვე მცირე ფინალს. ბატონო. და სამწუხარო რაც არის ლოკomotive-ს ესე გრანდი, ჩვენ ამ თემას ერთხელ უკვე შევეხეთ, მაგრამ ლოკomotive-ა დატოვა დიდიათი, შემდეგ წელს ის ითამაშებს პირველ ლიგაში და დარჩენისთვის იბრძოლებს აკადემია გათამა შეხვედრა პირველ ლიგის მეორე ადგილოსთან და რაც აღსაღნიშნია ძალიან ეს არის ხვამლის დარჩენა დიდატჩი იმიტომ რომ ეს გუნდი დებიუტანტია პირველად მოვიდა დიდატჩი და პირველად წალსვე მომახერხა ადგილის შენარჩუნება და საკმაოდ კარგი და აღეთამაშით. კი, კი, ნორმალუში დაწეწება დატოვეს ნამდვილად, შეიძლება სხვა რაც შეიძლება მათ 6-2-ს ბზოლაც, უბრალოდ რაღაც მონაკვეთში ჩაუვარდა თამაშები. რაც შეეხება მეორე ადგილის ვიზოს, იქ მნიშვნელოვანი იყო ძალიან, ესე თქვათ, დიდი მეტઓქეობა იყო ხარებსა და აია შორის და იქ ბოლო წუთებში გადაწყდა. ბოლო წუთზე დაანდო ხარემ ბონუსის მონტანი ლელო, ხოლო აქეთ გაуშვა აი ამ ლელო ხვამლისგან და მოკეთისე დაждდა რომ მეორე ადგილზე უკვე ხვამლია და ეს ავტომატურად ჯერ ერთ იმას ნიშნავს. ხარები ხარები დაждиდა კი ბატონო და ეს ავტომატურად იმას ნიშნავს წიეს არ ფინალში ნიშნავს იმას რომ გარანტირებულად ბრინჯოს медаლი გაქვს то у arada қоштошші плюс рот цаугокшісячоу фіналі мере сахші гекнеба მეორე нахор фіналі ес якват мокету ძალიან динішობა конда ам дуос а харибшоуш та хареби сасагебо дасулам джират хо харебсац сакмоу симпатіор гонди қов телесезони стабілуара да карга чаатара дидихани флоп да сенсац да і втходіас ро майнц адгілебис міухедават майнц ес есети фарулі фауріт іқос сам чемпіонац батуміс сахит магісткоміндо да мец хо ано ბათუმი, ესე თქვათ, თავიდან შავილომისთან ჭიდილში და ზეტას, ევროპის ზეტასთან ჭიდილში ცოტა ასე თქვათ მეორე შეგადგმების თამაში უწევდა ტურნირზე, მაკპერიოჩი ბევრი თამაშები წააგო, შესაბამისად შემდეგ მოუწია გოლების მოპოვება და ადგილზენელელა ცენ წასვლა, მაგრამ ნუ პირველ ორეულში ვეღარ გაერია სამწუხაროდ. მაგრამ თან თამაშს დაალაგებას დაჭიდა. რაბას რთული იყო ზეთასიდან მაგრამ ნუ მოტივაციაც გაუჭა, არაშკად მოტივაციის პონაც გაუჭirdat. ეროთასებიდან დიდ და თამინე ცოტა რთული იქნება. თანთულია გადმოწყობა. რადგან გადმოეწყონ ახლა ნენელა უკვე, ანუ ეს თქვა პლეიოფში უკვე სხვა ბათუმს ვიხილავთ და ნუ ერთერთი ფავორიტი გამარჯვებისთვის ნამდვილად არი ალბათ ლელოსთან ერთად რა. гаядахарებიც რა თქმა უნდა არაფის არ დათმობენ და ესენსი ბრძოლებენ. ა ჩემპიონობის ის და დიდიათის ტიტულისთვის, მაგრამ ბათუმი არ არის ჩამოსაწერი მივხედავდი იმისა, რომ შეძლებთ თქვენ ადგილਿਤ გავიდა ფლეიოშში. და შეიძლება კასტრის ჩაატაროს, ბატარა, რომ კი, კი, საფრაგეჩი ჩვენ კასტრისგან მშოვული ვარ, რომ ხშირად მე 5-ე, 6-ე ადგილებიდან ჩემპიონის გამხდარა, რაც შეخبება ფლეიოფების მოკეთე უკვე ამ შაბათკვირას გამართება. აი, არისი ქუთაის-ურდერბი იქნება, ხოლო მეორე თამაში უკვე გამეორდება ბოლოთური შეხვედრა ბათუმი მასპიზლებს ყოჩებს და ამით გაიგკובה ოთხეული დიდიათის. ხო, ჩემ azret pro upiratesobas mevanichevdia ias mains da batums ra magram no esetsalsakhad ver vitqodi ro nu batumi raqmo unda qochvetan ashkarpaulodia kholo ia baresa sheikheba ver vitqodi imometsotsa ia sarqaws es chavilomis motamasheebi echei eparaboisini ar isebelazian ibi kholo tan uqo gamoakla chavilomis motamasheebi martar chedarebit dabalansdeba done iminto ro nu шауломес მოთამაშები ნამდვილად ძალიან კარგი ფორმაში არიან. Ну дидиатის принципіში 아무צוეთ ეს თემა, საინტერესო აფquirაში იყო შიდა ჩემპიონატი, A ლიგის ფინალი გამართა აბჭალაზე. Лева мумаспинцла просто вот маспицელი აუდატორი ყო ფინალი ფინალი სტადიონი ესე ვთქვა ავჭალა ლელო აია შეдка შეხედა და შაშანდელი აი ასოციაციური გამარჯვების შემდეგ ლევომ აიგო რევაში ხო ძალიან კარგი არის რომ ესე ბავშვებსაც შესაძლებლობა როディ სტადიონზე ითამაშონ სხვა შეიძლება ერთი ტრიბუნაზე საკმაოდ ბევრი ხალხიც იყო და нда даст треба каргий იყო და ეს მომეწონა და ლაივストრიმი გავუშვა ragbi tv-მ და მანდაც საკმაოდ ბევრი მოყურებელი ყავა. ის რომ მეტი ვიდრე სტანდარტული დედაც და მაგეს თქვა მინდოდა და ანუ არის რა ინტერესი ხებს შოპლები ოჯახები და ცაები უყურებენ და კარგია. ესეც თამაში ხა ალბათ ალიგაროთლიანად გადაცე ინტერესი არ იქნება მარა ну ფინალზე არის ინტერესი და ეს ძინაწლსაც იყო აჩვენეს და ხო კარგია რომ ამასაც აჩვენებენ. რაც შეეხება თვითონ თამაში, ну ძაჭაგრა ძალიან ლელო майან ايا організованули гундія ძალიან ік ашкадат это войк не в смысле там универса каких статических фаз в каргები ありან ау შე მომზადებული გუნდია მაგრამ ну убра вот там же му зала არის ყო რა იქ ашкадат это ха просто физику менсамები თუ систрафеები სხვა იყო რელიოსი დაჭაკრეს ძალიან ხო ანუ თან цინა цлис ეს თქვა често маღა აღარ გამოიორალ ლელო просто კარგად იყო მომზადებული თან მთელი წელი პრინციპში ხა доминантиი ყო ორჯერვე აი ა კარგად დაამარცხა და ზოგადაд ყველა გუნდი ძალიან მარტივად დაამარცხა ეთყობა რომ ლელო ესეთ ყველაზე კარგად ორგანიზებული გუნდია და სხვა გუნდებს მათთან ასე ვთქვათ მოწევთ შეამცირონ სხვაობა იმიტომ რომ ლელო ძალიან ძინარე გასულ და იმედია ეს ეს ყველაფერი მოხერხდება და როგორც ავღნიშნეთ მთავარი პრეტენდენტი არის აია და იმედია იმსາດზე ხალხ ძალიან გამოცდილი მოتماשיა და უკვე მწვრთნელობაშიც ნელა თავის შეთხო იღებს გამოსილებას და თავის ხელი უნდა დააჭოს. ანუ 지난 წელს უკვე ნახეთ რაshowzlia მას და იმედია შემდეგ წელს შე სისტემაც და თვითონ კლუბიც შეუწყობს ხელს და უფრო კონკურენტუნარიანი გახდება ლელოს წინაა. ნუ მოتماשיებსაც შეხება იყო ამდენ იმისეთ მოتماשיვიც ყვახსო ჩვენ 18 წამს ევროპის ჩემპიონატიდან ასე ითამაშა ხორბალაძე ნუ ლიონ ვიცლიონიში გადავიდა როგორც ის არ გაყვა შაულომს სამხრეთ ამერიკაში როგორც ის ემზადებ ფაქტია ახალგაზრულ ნაკრერთან ერთად ემზადება თავისთავად და აუცილებლად აღნიშნოთ ცირეკი ძემ დადო 4 ლაო ისიც ალბათ გამოხოვრებად ერთის შემთხვევაში ძალიან კარგი ლაო დადო ეს ფთაზე კარგი ფინტი და არტყა და გაიქცა და ერთი კარგი შეტყდა ნო რაღაც ესეთ მონაცემები კარგი ჩანს იმედია ისიც გამოიჩენს თავის ახალგაზრდულში ა თუ მოხდა, შემდეგ კარ კონტრაქტს მასაც ვუსურვებთ და სხვა ნიჭიერ მომთამაშეებს. კი, მანდ რო გაამართლა ნიეშულმა, წესიც უნდა გაიზარდოს მოთხოვნა ხაზის მომთამაშეებს. კი, თავის დავად. შემდეგი თემა პრინციპში ისევში და რა გქოს რომ შევხოთ ساينტესო გადაცემა იყო რაგვიტივიზე. ხო, ძალიან კარგი გამოვიდა ჯელტვენების თამაშის მორგი ეპიზოდი, სადაც ასტრონავტი იყო ჩვენი სახელოსნთან קרების მთავარი მთვრალი ლევან მაისაშვილი. კი ბატონო, ساينტესო ისე რომ გამოვიდა, იმიტომ რომ მე ვილაპარაკა ანუ ხო 1 საათზე მეტი გამოგაიწნა რაღაც არგაკცევია კითხوفებს ყველა კითხვას პრინციპში პირდაპირ უპასუხა ხო ანუ თქვა იმედზე ყველაზე ხშირად ალბათ მას იმედზეა და ეგ ძალიან შაბლონური კითხვებიც არის და პასუხებიც იგივე არის ხოლმე რა ანუ არ არის არა ვიថერ დეტალი. ახლოს იქ დროში შეზუდული. ხო, დროში შეზუდული არა არიხსნებ, მაგას ვიძახე რომ არიხსნება, ანუ რაღაცა ისეთი კლემენტაჟი არის როგორ გამოიმარჯვება რაღაცა ხო. ანუ 15 წუთში ვერც გაშლი ვერაფერს რა. და აქ ძალიან დიდი დრო იყო და თან გაიხსნა მა ეს აშულიც, ჩალათაშულმა თავალმოს კარგი კითხობები დაუსვა და შესაძლებლად ბევრად უფრო საინტერესო ინტერვიუ გამომივიდა. კი, იყო. ამდენიმე კითხვაზე შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება, რაც ჩვენთვის საინტერესოა, ჩვენთვის პირადად ძალიან საინტერესოა. ეს კითხა როდესაც ნიკამ მკითხა selekciyaze ანუ რა принципит ахდენტ селекциясно, наравнодействаа сва факториве, магано ай зейта рас аквирдеби, рис гамоц, втват рад мигац мотамаше самжобინებ, сва мотамашес да, саинтересо история моквас, миси самхет африкули, თავ გადასავლიან ასეთქვა, არ махსოს სველი ვინ იყო. აფრიკული აფრიკულიც არის, აფრიკე ისული მოიყвана მაგალითად, ხო, რო ანუ, ესე იგი, მოკეთ გულჩი თუ არ ყავს ნახველი მოთამაშე ისეთი ვინცო, ასეთქვა თუ იმ მომენტში 2000 თაღლიარი აქვს და სისხლის ძნობს ერთად. ту פרו ასეთ კოთ აღნიშნეს და უფრო მეტად იწევს თამაში სკენო მასეთი მოთამაშების გარეშეო დიდ შესაძლებლ ერთ გახალო და სხვადასხვა ესთვისება რაღაც დიდი გამოწვევის არშიში და პირიქით უფრო გამოწვევის იმას პირიქით უფრო მეტი რა თქოს სირთულის მეტ უფრო მეტი ინტერესის გამოხატვა ეს არ ამატო რაკში ნებისმიერ ნებისმიერ სფეროში ნებისმიერ პროფესიაში ყველგანალი მაგრამ აი რა ვიცი რა ვიცი პროფესია რა ვიცი ალბათ შეიძლება პროფესია შეიძლება პროფესია ხო თუ ის ადამიანს ფასობს და ის ადამიანის მის არეში ნია განგამოწევის він царималєба, як в такому, та є сайт офісება. Хоча, отже, щестомеєць, а, влаפותся кетс арно. Даєннацхебі повэлтвіц, погеткінеба да ეგе дрос пирікит упрона міацє, як в такому. Манцтавлов ра. Хо, манцтавлов да ман умджобестебі, როგორც професіонал да матчорис, як როგორც моракбе. Да ძალიან каргі магалет моєквана ეგді. Да схотчерс ес твітон цитатац ძალიან каргі іго да ძალიან карга дасахавда, тур і, як в такому. Ано тква ро мотамашеєбшіо, ме квалазе метадо, укуребо, тавганцєросо ра, ро. ხო რა თქმა უნდა ეხლა ტერნის შერყვა რო აქ მოთამაშია ზარ უნდა დარჩეს და გამოვიდეს მაგრამ ეხლა რაგბი ისეთი თამაშია რო იკენ ცუცパス გააკეთებ აუცილებლად რო ყველა თამაშია მაგაზე ისიც თქვა სვათაშოვის ინტერესო კიდე ის იყო რომ თავგვაცირო არავითარ შემთხვევაში არ ინიშნოს ცუცფს გაცირო ხო ცუცფს გაცირო მაგაზე თავის თავთან ხეს რა თქმა უნდა ყველაფერს მომისახეში მაგრამ საქმეში იქ უკვე როცა შენ იქ ხარ იქ უკვე უკან დახევა არ არასწორად ხო რა უნდა ივარჯიშო თავი უნდა გაცირო და მოედაზე აც და ესაც არის ხო ასე ჩვენ ხო და ასე ჩვენ დიდგოი რაგბის ახით ხო ანუ ეს არის ახლა საქართველოს ნაკრები რომ ეს ადრესასე იყო პრინციპში და ჩვენ რა ვიცი ახლა მე რაგბი განსაკუთრებით აი ნუ ახლა მე ბავშვობიდან უყურებ რა ვიცი 90-იანი წლების დასაწყისიდან და თუ დავდიოდი საქართველოს ჩემს თამაშებში მაგრამ აი ყველაზე დიდი ჩემში რაგბში აი ყველაზე დიდი ისეთი მომენტი აი რამაც რაგბისგან საბოლოო წამიყანა იყო 98 წელს აი რო მოუგეთ რუსებს 12:6-ი ამ თამაშში მახსოვს ნეორე ტაიმში პიდაპირი გაგებით 45-დან 30 წუთი ჩვენ 15 მეტრიანში ვიყავით და თავს ვიცავდით. თან ماشي რა იყო ეს იმპერიოჩი რუსეთის ნაკრები იყო ფავორიტი. ყოველ შემთხვევაში თანაბაიდონის გუნდები ვიყავით რა, ანუ იქ არ იყო ისე გინდა თუ არა ჩვენ მოვიგებთ რაღაცა. აი, 9-ე საათი პიდაპირი გაგებით ჩვენ 15-ეაში გავაჭერეთ და აი რაღაცას სასწაულად მოვიგერეთ და ეს საქართველოს ნაკრებსა ქართელებს და ეგ სხვათა შორის რიჩი მაკომაც აღნიშნეს თავგაზირო გვაქვს. და დამკითხვით ასე ვიტყოდი მაისა შუა

ხშიათაი selekciyasi, ხო თქვათ იქ მელიქიძე რატო არის ვიღაცა, ხო და უკვე ამ პასტრო დავაკავშირე, უკვე ჩემთვის აშკარა ხდება, ალბათ რატო არ წავა, არტო არ წავიდა სიტყვაზე ელევან მასაშვილი, რაღაც დათმობაზე სიტყვაზე მელიქიძესთან. იმიტომ რომ მე მეც გაბსოლუტურად მესმის, აი ჩვენთან ჯგუფში ამაზე დიდი დისკუსია იყო, დღეს სამსახურშიც გავაგრძელე და მეც მესმის რატო არ ეძახეს რა, თქვა თუნდაც მელიქიძეს, ან ისეთ მოთამაშეებს, რომელსაც თქვათ პრიორიტეტი არ არის. და ჩემთვის ეგეთი მოთამაშეების აზრი ძალიან გასაგებია. ხო, ყველგან ესელადია ხო, ოჯახი ყავს შეიძლება სამსახორგი ღიღე და შეიძლება შენი ჯარრთელობა ისეთი იყოს რომ უბრალოდ ვერ თამაშობდე ნაკრებში და გუნჩში, ან თქვათ როგორც რაფავოროსკენს არის ინგლისში თამაშემ და არ უნდა საქართველოს შან. ზოგავს რაღაცაები ჩემთვის აბსოლუტურად გასაგებია. მაგრამ გასაგებია პოზიციაც. ხო, ზუსტად ეგეც გასაგებია რომ თუ ესე არ გინდა მე ესეთი გუნდი მინდა რომ ყავდეს და ესეთ გუნდს ქვნი და ჩემთვის გამარჯვების წინაპიროვა და ეს არის რა და შესაბამისად მისიაზირც გასაგებია ნამდვილად. კი, ანუ მარტივია რა, ანუ როცა შენ გუჩი სელექციაში ასეთ პრინციპი გაქვს, შენ რო დათმოზე წახვიდე, მაშინ უნდა იყოს ალბათ რაღაც საოცარი მოთამაში, რა? ხო, დები აი რა და ამიჯერე თუ ხო, ობიან ეცებითი, ანუ რაღაცა და როგორცესი კომიტეძები, ეგეთები პირიქით, იმაშიდაც მაგრები არიან, ხო? ანუ ყველაფერი ჯაჭვია და ეხა აი ზუსტად ახლა რო გადავხარში ხო აი თუნდაც მანდ თუნდაც მილტონის როცა ეს პრინციპი არის რა ანუ ხა ისეთქო გააში ანუ ხდება მიდიან რა თქმა უნდა წესობა არის რა მარტო ესე ხდება რა თქმა უნდა შო უნდა შედეს ვარჯიშებს და რაღაც შეიძლება რაღაც დათმო ვიყარ შე ყველა წნელი რაღაც ისთვის არის წნელი ხო ან მართული ზოგადად ვარჯიშებს შეიძლება ყველას მოიწეს ერთნაირად ხო იქ უნდა იყოს ისაც შე მართო იმათი ხასიათი ინდივიდუალური რაღაცა მიდგომაც უნდა გქონდეს ხო თავი თავი ხაი ბაგალითად რო ავიღო თქვა გორგაძე ხა რო რაგბი ევროპაზე არ გამოეძახოს და დაასვენო ეგ ჩემთვის საკმაოდ მსაგებია თქვა მე რო უფრო ზაფხულში და მოთამაშეცაც უფრო ვთხილდები რა მწვავრობაში და მაშელა მაგრამ ალბათ არ ვიცი ვისაც საკმარისი წუთები არ აქვს და მაგდროსაც ვერ მიიღებს. თამაშიის პრიორიტეტი ჩამოიყვანო რომ ათამაშო. ყველა სხვა სხვა დაერდობა უცნაურად. Plus ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მე ვიტყოდი კიდე კომუნიკაციას. შენ თუნდაც სიტუაციაზე რა ცოტა მომენტში გქონდეს კლუბში თამაშის პრიორიტეტი, ხო? მოთამაშემ მაინც წნელს უკეთ აი ძალიან არგუმენტირებად თუნდაც შეიძლება წესის ახსნა, აი რატო გირჩენია რატო, რატო, და აი ზუსტად რიზეც ეჩვი მაქვს ჩემი აზრით, აი ამაშიდაც ვერ იქნება ძილებიო, აი არგუმენტირებულად წესს չმოყვებო რატო ისთვის. თორე, ყოფილია შემთხვევები, ახლა იყო სიტუაციი გორგაძე ახსენე, ხო? აი შარშენ რაღაცა, იყო რაღაც თამაშები, არ ჩამოვიტანო კლუბში გააკეთა აქცენტი და აქტივია რა, ანუ მოთამაში, ანუ მე ესეთი ამის ამწავს არ შეიძლება ეს ყველა თანაბარი რაღაცა, მაგრამ ყველას უნდა მივდგინდი ინდივიდუალურად და მოთამაშია თავი პრინციპი გასაგები უნდა იყოს და ხა. თუ ამ პასუხით ऐसे ვიტყოდი, ჩვენ ჩვენს ბევრ ამეძე გაეცა პრინციპში, რაც დაახლობთ, ხა, ალბათ ამას ისედაც ხდებოდით. ჩვენ ახლა უბრალოდ რა თქმა უნდა, ლაივში დემეში ყველაფერს ვერ ითქვი ადამიანი, ხო? მაგრამ ეს უბრალოდ ამითაც უფრო გაიცე კიდევ უფრო ხე პასუხი რა კიდევ იმებია რა ხო ნუ ძალიან კარგი ფაქტია რომ თქვა ამაზე კითხვა იყო ამაზე პასუხი იყო ხო იმიტომ რომ ესე თქვა არ ვარ დანებებულები მსგავსი ღია საუბრით და აუცილებელია რა და ყავშის ეს პიარ პოლიტიკა ცოტა აצלებია თითქოს შემთვის იკეტებოდა და იკეტებოდა პერიქი და ეხა იმედია ეს ნანალ გაიხსნება და როცა ვისმენტ ხავ ნუ მაისაშვლის მიდგომას ჩვენც გვესმის შეიძლება რაღაცებში მაიც არ დავეთახო ჩემეც დავარდო და ამას რეალ დიწყეთ, მაგრამ მისიაზრი გასაგებია, გასაგებია, ახლა ნამდვილად. კი, ზუსტად დახსნა, პევრი საინტერესო კითხვაა, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა კითხვას ვერ გავყვებით. ძალიან საინტერესო იყო ასევე საჯებსზე საუბარი და გასულ პერიოდი იქ ლონდონში ვიზიტი იყო და ამ შემდეგ და ამ შემდეგ და ესეთქვა რომ საჯებსო ბუკავაციშაობა საჯებსგან წеха ზაღსაც არასდროს გადაწყვეტლებებსეთ თქოს და ძალიან დიდი სწავობა არიო როდესაც საჯი უშვებსო შეცდომასო ჩვენთანო და უშვებს შეცდომას თქვათ უველსთან ან ინგლისიდან სამხრეთ აფრიკის კონტგან სხვაა იმაშია რომ ჩვენი დაშბულის შეстоმ შემდეგ თამაში რჩება და მაქსიმუმ რაცაა სოფლიო რაგონ გამოცხადოს თქვადაცა ყედური თამაში შეფასების შემდეგ და სხვა უფრო დიდ გრანდებთან და მეტოქეებთან ანუ სოციალები და ნიუ ჟურნალისტებისგან ანუ ზოგადად საფარაგოს სამყაროსგან ყოფილი მოთამაშეებისგან იმ ხელად წნეხი მოდისო რა რომ თვითონ მსაჯის უკვე ანუ მის მისწრებს გადადის რა შეიძლება ესეთ 50-50 სიტუაციაში აფრიკა კი არა საქართველოს დაჭაკრო იმიტომ რომ ნაკლები კრიტიკა მოხდება ასე ვთქვათ აი ეს კი სოციალში ნაკლებ იაქტიურობა ქართულების უცხოურ საიტებზე რა თქმა უნდა გულისხმობ ბევრად ცოტანიც ვართ ერთი და ნაკლებად აქტიურია და ბლუს ან ინგლის ინგლისენოვანი კონკრეტანად არ ვარ ხო ბერმე ვისაც რაგბი უყრის ინგლისჩურ ინგლისურის შეიძლება არის ცოდნა თან კიდე რა მომენტია გეტყვი ანუ შეხედე ანუ ვიც ესეთ ხო და ანუ შეიძლება გადააწყები რა თქმა უნდა უცაც ისე რომ საჯის გინება მიდის 90% კიდე გინდა უცხოური საიტი გვერდი იყოს ვიცა უნდა იყოს მაინც არის აი როგორ გითხარი შეიძლება უფრო მაის რახში ნაკლებად შეიძლება 1000 სულს იზახიან ხო საჯებზე ხო ნიკამაშვილ მოგვიყვა რაცაა სასაულები რაღაც ანუ ოჯახის წევრებს მიწესესო და რა ე აქ აბსოლუტურად გადამტანები არის რა ხო და საქართველოს ახ არ არის რაგბი ხე იმ ანუ როგორია მე საქართველოს ვიც მისასწუსებს საქართველოს რაგს უყურებს მაინც არის უფრო უბრალოდ უფრო ასე ვთქვა კულტურა მეტია და ანუ ხა ის არ შეუواردდება არასოდეს სიტყვაზე იაკოპეიპერის რა ვიცი სოლს ხო თავის თავი რომ ვიტამბო მაგრამ რა შეიძლება ვთქვა ეს მასა არა რა საქართველოს რაგბი არის ნამდვილად და შეიძლება მაინც ვთქვა რაცაა ტვიტერზე აი ეს შეცდომა იყო უბრალოდ გააシェアო და ა კოტელებარეს მაგ რა მოიყიყო ეს და მოთაგვა ასე ვთქვათ პეიპერი რა მარნოს დილობის პარკლექსი მართლა მე მაგელთან არ მენახავს რა კომენტარში დაგუწერია ვთქვათ ისე ვთქვათ რაგბი 15-ის გვერდიან ჩვენი პოდკასტის ქვემოთან ჯგუფში მაგრამ საერთაშორისო მასშტაბზე დიდი თ issue თათ ხდება ხოლმე რა ვთქვათ არის საერთაშორისო რაგბი გუნდი შეხოდრე მაგრამ ხშირა დარ კიდე ერთი წინასფოლიოზე საუბrowდა და ესეთი ფრაზას მოყარიყوري ფიჯის თამაში უნდა მოაბეზრო თორე ვერ მოუგებო და უოლსოსთან იმასაც მოუგებენო და აქედან უკვე შეგვიძლია ვივარაუდოთ ფიჯისთან როგორი თამაში იქნება სფოლიოზე რა და სოთაშოურ შეეხო ვენკოტერის თემას და აი მე შეიძლება დავითახვები რომ ხო მაგაც წულია მაგრამ აი კრიტიკოთ აი როგორიცენს ვენკოტერი ხო ან წამოიძგეთ სამწის გავლობაში ფიჯზე ჩავიდა ხო დერთხელო რა сам წის გამარჯვებაში რა თქმა უნდა ფიჯის რაგის კავშირო მოხსნა ეჭი არ შეეპაროსო მაგათ მქონდათ საფუძვლის მიზნები მეტყობა სოფლიოს წინ არ მოხსნიდე მა ესე იგი იმდენად ესე თქვა ისაჭკავა კოტერმა ხო მე ჩემო მეგობარმა მითხრა ეპელი ფიჯელია და ანუ ბევრი კონტაქტებია და პედაペმ მითხრა რომ თითქოს არ ჩადიოდა ფიჯზეო და ეგ იყო რეალური მიზნები მის კონდეს გაშვევიდანო მე უხედავად იმსა რომ თვითონაც მოწონდა კოტერმა და რუსია პჯ-ს არა პროგნოზირებადობა რა ანუ ეგ ინიმედია თხასიათი რაღაც მთა თავისებური გუნდია საეთო დარ არის მე კი არ ვამტკიცებ მაგრამ საეთო დარ არის გამოიწხული იმ რაღაც მენტალურად დაემატა თაი თავის ამწოთთან უ შეიძლება უკეთაც გაიხსნან ანუ ვერ გაიგებ რა ანუ 10 წელი გამოიწხული ჯესეთი რა თქმა უნდა არავინ არი ფიქროს ერთი ფაქტორი ახლა პჯ შეバイ რაღაცა ორგანიზება რაღაცა სისტემა იქ ინფრასტრუქტურა რაღაცა ეგ მაგაში შეtorchა ხე და მიჯერフィჯევაცვლელი მაგრამ რაღვი ძალიან კარგადიციან. კი ეს თეორიულად გამოიცოთ ვიმრო რაღაც ისეთს ვიჯერებ რაბი ალციე ცვლელე ყველამბო ძალიან კარგადიცი. ანუ bột რაღაც ისეთ დეტალებია უკვე შემოცული თამამიტო რაბში შეიძლება მაგ დეტალებში არ ჩადიან თორე ესეთი რამე რო რაბი ალციეან გამოიცხულია ყავთ უკვე ძალიან კარგი სპეციალისტები. კი კი კარგი სპეციალისტები აქვთ ასე ვთქვათ მე ცალსახად ვენკოტერსაც ასე ვთქვა და არ ნიმაჩნე იმიტომ რომ ფიჯი ანუ არ მგონია რომ ძალიან დაასუსთ შეიძლება ასე არის მოკლედ რა მოხდება რა შეიძლება ესეც მოხდეს რა თქვა შეესწდას მაგრამ ამას სოფლიობდნენ ჩვენ ვერ ნახავთ და ასე თქვა გული მიგზნობს რომ მან ძალიან კარგი და ძალიან ძლიერ ფიჯებს ნახოთ რომელსაც თუ დაوامარცხებთ იმიტომ დაوامარცხებთ რომ ჩვენ ძალიან კარგი და ძლიერები ვიყავეთ ხო თორე იმიტომ არა რომ PGR-ული და სუსტია კი მაგითო რა თქმა უნდა ჩვენ თუ ძალიან ძლიერები არ ვიქნებით და მიჯეთ ფიჩის ვერ მოიგებთ და რაც შეეხება მაგათი ფრენჩაიზას დრუას ნუ ფაქტია რომ სლევონდელი დრუა უკეთესია შარშანდელი დრუაზე კი ანუ აი ხაც დაამარცხებელი სი კრუსეიდერს ანუ წელს სამთამედ მოგება სამი წაგება და კიდევ ვითამაშები თამაში ხო ცოტათი წააგეს და თან აი ფიჯურათ თამაშობენ მანდაც რა აი წაი არატრი და შეტევებიო ფლოუდები აი სასწაული სისტრაფეზე შეტევები და ხელის ტექნიკა და ძალიან ლაღად და ლამაზად თამაშობ. ნუ სახში საერთოდ სახლის თამაშებში ძალიან ძიერები არია. ნუ ცოტა გასვლაზე უჭით გააჭნია რого რაიცი ახლა 20-12-14 თამაშე ტურნის თამაშობ იქ ხანდახან მომიჩუ უწევს ცოტა შემო გადახალიება რაღაცა და მასეთ როტაციაში ხანდახან უშვებ დიდიაგეში წააგონ მაგრამ ერთ თამაშზე სააცigen mobilizacijასაკეთებენ, იქ თამაში ყველგანი ბძუია. ხოე სამი მოიგეს, ერთი იბზოლეს 27-დან 24 წააგეს, ერთი დიდიანგაიშ წააგეს და მეექვსე თამაში არ მახსოვს. მოდი დავანებოთ ფიჯს თავი და კიდე ერთი საინტერესო ფრაზა თქვენ რომელსაც მე და შენაც ვთქვით, ვარაუდობდით, მაგრამ მაისამ ესე გააჟღერა პირველ ენ კავშირს გვერდზე ქონდა დადებული რომ შავილომის ძე სიახლეები გველოდებაო და მაისამ გააჟღერა რომ ა ეს ეახლე არის ჩელენჯ ტასში ჩართვა. მამაზე მინდის საუბრებიო და საკმაოდ რეალური არის ეს ყველაფერი, მაგრამ ისიც ახსენე რომ შეიძლება ეს წელსვე გამოვიდეს. არ დაუზუსტებია და ეს რომ გამოდის ესე არ არის, მაგრამ სამი საკმაო შანსია. ის თორემ შემდეგ წელს ანუ ამალე გამოვა რა. იმედია წელს გამოეს ძალიან კარგი იქნება თუ ეს წელს გამოვა რა. ხო, მეც მეც დიდი იმედი მაქვს რა წელსაც როგორ. ანუ რავი, ხა რაღაც აიმატეს წელს აფრიკული ესე მოკვტე ხელს, აი ნამიტო თავხედ თავხედურად აი ნამუშო. აი ჩიტასის დამატება საერთოდ ხაზგასმით იე, ნუ ხარ რაღაც მეხუთე ფრენჩაიზისიματαო, მაშინ ახშინა ევროპული ლიგა ხარ თუ ვინც ანუ კვოტა აი ანუ იმიტომ რომ ჩიტაზე ამონაწილლებს ინვესტიციში, იუარსეში რომ მონაწილეობდეს, მაშინ რაღაცა სწორა, კიდე რა, მაშინაი კუთნის, იმიტომ რომ იუარსეს ეკუთნის ადგილი და არის მონაწილეობა და თქვაც ბოლო რადგოს ვერსია თუ არ ეკუთვნის და ნუ დააწინაურო, რადგან დაიხალა გული, მაგრამ ჩიტასი მოიყვანეს არს араფელიდან, იგივე წარმატებით კი, ანუ უფრო ლოგიკური იქნებოდა, ალბათ ჩვენი მოყვანა რა, ნუ არა მაგისგან ვარიანტი არ აქვს, წელსვე იქნება ამდენად აუცილებლად წელსვე კი იქნება. ვალბათ ჩვენ და ჰიტი უნდა ჩაქრთონ მანდ რა, ორი გუნდი, ორი არ ვიცი, ხიტი ცოტა ზან არვიდარდები, ჰიტის არა. ნუ ჩვენ აუცილებლად უნდა ჩაქრთონ, ჰიტი შეიძლება მოgqlონ მაგოს ფიქრო უბრალოდ. ხო, კიდე მოდი გადავიდეთ შემდეგ თემაზე. ძალიან სასხარულო ამბავია, ისე რომ ვთქვათ, ჩვენს უკვე სამთვეზე მეტია პოდკასტ ვაკეთებთ. ჯელტმენების თამაში დაიწყო საინტერესო გადაცემამ და კიდევ მე სამ შემოგვემატა, უბრალოდ ძველი დაბრუნდა, ხო? დიდი დაბრუნება, ასე ვთქვათ, Inside Rugby, სადაც ანტონ ფეიქრიშული და ბარბაკაძე პირველ გადაცემა იყო და სტუმრად ყავდა ჩვენი ბრეგვაძე. მე ხა ფორმატი წინა დას Tudets inistus process ase amlo iqo chemtsas, magaram ese zalyan magariya da nakhot, kho, khumari albat igi uiknos tumrebi ragatsat khshiat matis tumrebis kai ragatses qvebian, zainteresova. Kho, nakhot ra rogor ganitardeba da zarmatali susuli. Aladze kardia ro uke ratsumet galatsve moimateps anguze, o qela imashi autsiot qelas shumatqilovt. Gi tam soplyoz modits da mitumet es gaaktivureba autsilebeli. ქო ორი პატარა ინფორმაცია გვაქვს კიდე რომელსაც მოკლედ ვიტყვი ჩაჩაინზემ გააგრძელა კონტრაქტი never stand და ეს მისთვის კარგია რა იმითურ საკმაოდ ბევრი თამაში აქვს და ჯალაღონია დამტრა და ის ექვს კვირაში დაახლოებით დაბრუნდება. კი ბატონო, და აუცილებლად გადააცემის ბოლოს უკვე გადავიდეთ საერთაშორისო თამაშებზე, გამართა, ნუ შეჩერებდები შეესწონება იყო, შეიძლება ეროთასები, იყო ჩვენთვის საინტერესო, ნუ შედგა ნიკა აბულაძე დებიუტი ექსეთერში. ხო, ჩიფსმა მონპელიეს თემა შეფრე 33-33-ს დამატებით დროში განვითარდა ყველაფერი და ძალიან დიდი სюрპრიზი და ასე ამно სюрპრიზი იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ აბულაძე მატჩის წინ განაცხადჭიარ era და მუცებ აღმოჩნდა ალბათ ტრამვა მიიყო რომ ახაზალმა და მოუწია მას თამაში. 70 წუთისკენ შევიდა და ნუ 30 წუთი მოუწია თამაში, მეტად დამატებით ძრები იყო და საკმაოდ კარგად ითამაშა სხვა შორის. იქ ბოჭვები აკეთა რაკებში იმუშავა. რამდენჯერმე წაიყო ბურთი, აქაც ეაქტიურა, ერთხელ კარგად წაიყო და ერთი ძალიან კარგი ბოჭვა გააკეთა თავის ლელოს ხასთან ბოლო იმედის ბოჭვას ეწodosი, მეტად რომ მაგის შემდეგ აღარ იყო და უკვე გაჭრილ ხაზზე გააკეთა ბოჭვა შერკინებაშიც ერთი დააჯარიმა და რამდენჯერმე მე კარგად მეაცვა, ანუ კარგი дебუტი გამოვიდა თან სრულად მომვლოდნელი. მეორე საინტერესო თამაში იყო ტულონი, მეორე საინტერესო თამაში იყო სტაFRს ლიონი, სადაც ბერმა ჩვენმა მოთამაშემ ითამაშა. ლიონმა გამარჯვა 41-24 და კაკოვნი იყო ძირითაში და ნინიაშვილი, სკამზე კიდე საღენდა და მელიქიძე. კი სამწუხაროდ ამ თამაშში დაიmtrl ნინიაშვილი და როგორც ცნობილი გახდა, მწესი და უზიანებია და 6 კვირა იუქმებსო ხო, მწესი დაიწერა იმაზე, მგონი ლიონზე, მაგრამ ჩვენ როგორს გავაკეთ ფეხი, ეს ტექსტი არ დახო, ესი კი. ხო, ნუ ა 6 კويرაი უკმოსაცაა, ცუდაა, იმიტომ რომ შემდეგ თამაშში ტულონთანაა აქ დააა იქნება ესო ჩელენჯთანაც მოგება და ტუისოვას და იმწო რაც შევხოც და კი ტუისოვს დაა უკვე შანსები შეუცidata ძალიან. შემდეგი მომნელი იყო ლიონმა მოიგო. ხო, შემდეგი ლიონმა მოიგო, თან ბოლოს მოიგო, ძირითადად იმიტომ, რომ თავი ნუ სტატ ფრანცეი უბრალოდ ჯობდა და სხვათა შორის ნინიაშვილ საკმაოდ კარგი თამაში გამოვიდა, ჰაიერში დამაჯერებელი იყო, იქ თავიდან პირველ წუთში ორი მაგარ ებოჭვა გააკეთა ზედიზე და შემდეგ ბურთი მოღლიტა, წაი და აკეთ კაკონა საკმაოდ ნორმალურად ითამაშა რა. ხო, შემდეგი თამაში რა იყოს ინტერესო ისეთი. არაფერი პრინციპში, აი აფრიკული გუნდები ნორმალოდ გამოდიან. აფრიკული გუნდები კი შარქსე გავიდა და ორი გუნდი გავიდა, მაგრამ სტუმრად უწევს თამაშები და რა ვიცი ხა. უჭით ცოტა, სტუმრად ყოველას უჭის Saint-Terre's-ske Davis-core amašukalma imsajs Saracenss da Osprey-s chekhvadra da is shemdeg turshits ikneva svat's shoris zalyan kargi tamashis imsajji mtavari imsajji Leicesteri Leicesteris tsina avde ki agzeles moge zamatebit imsajobas da anu araqli araqli ki ara imateps da imateps ushlovni tamashebi ramis imashin asvat chanatsers ki baton khoda nu Toulouse da zalyan kargat gamovida da shemdeg tamashis arkset tamasheba da zalyan magari tamashi ikneva es chemiazret modi uke shemdegik kuris tamashebza gadavedit ა ტულოზა შარქსი აღხსენეთ, საવારોદો ძალიან კარგი იქნება, ასევე ლენსტერი, ლესტერი, რომელსაც ამაშუკელი გასწეს ძალიან კარგი თამაში იქნება. ნუ ჩელენჯტაშის თქვათ იგივე লিওნი, ტულონი საინტერესო თამაში იქნება, ბარტელებიც იქნება ნაკეთიქით ფრიდან. და ჩვენთვის რა ძალიან გასახარია, შავილომი დაბრუნდება ამერიკული tourne, ზეთაში ისინი ტურნირის გარეთ მონაწილეობა როგორც უკვე აღნიშნეთ. მაგრამ რომ მიდიან და ველოდებით, პირველი თამაში იქნება 8 აპრილს, 도고ს 15-ის ძინა აქვს, რომელიც არგენტინული გონდია. კი, მაგათ ფრენჩაიზა ორი ყავთ, 도고სი და პამპასი ორი თანაბარი ზონის გუნდი, ეს 도고სი და ჯერ ჯობთ ლიდეროს, თო სტეიანული ლიდერი ერთ-ერთი. ნუ შეიძლება აქ ბოლოს ცვლება მოხდა, 갈다ვა გამოხდა გუნდს და ჯულუხაძე დაემატა ყაზბეგიდან. ხო, ესი ყოცვლობა, არ ვიცით ამის მიზეზი. ტრამვა ალბათ. ტრამვა, საવારોაო ტრამვა და ძალიან გასახარია რომთიაშვილი და კერძოაშვილი ორი ეს ყატ უკვე გამოცდილებული ბორჯღალოსნებიც დაუბრუნდნენ დეთხნიანი ტრავმებიდან შავლომს და იმედია ესენი მოახერხებენ სოფლიომდე ფორმაში შესვლას რომ селекции шви уვნენ განხილული. მოკლედ იწება ძალიან საინტერესო ტურნირს სამხრეთ ამერიკაში, რომელიც მაესაშვილმაც ახსენა, რომ მოთამაშეების selekciisთვის არის და სოფლიოზე მოსახდრად არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. ძალიან კარგი ამბავი გვაქვს ის რომ rugby tv-ზე იქნება live-ები, როგორც ჩვენ გავიგეთ. ამიტომ შემდეგ პოდკასში უკვე შავაძე გვექნება სასაუბრო და ძალიან კარგი არის ეს ყველაფერი. კი ბატონო და ასევე რა თქმა უნდა შემდეგ კიდას იქნება eurotas-ების მეოთხე ფინალები, მოკეთ selekciis rugby გველის, ну პრიнциპში და ია, თოთაშო სამტრამობზე ცოტა ისევა რა. აი თუმცა იგივე ჯავაღוניა ნინიაშვილი, ხანდახო ფიქრობ რო ჩვენთვის ანუ ხო პრინციპია რომ თავარია რომ სოფლიოსთვის იყოს ყველაზე კარგი ფორმაში და ეს შეიძლება დასწნევად კარგად წაადგეს, ანუ ხო, არ ვიცი, ანუ თუ სიტყვაზე ტრამის ალბათობა, რა ვიცი, მაგის გასაზრ ზალ შეუძლებელია, რა თქმა უნდა, მაგაზე ფიქრი სისრულელია, შეიძლება ვარჯიშზე გადაგიმუნდეს და ხო, ერთ ეგაი რომ მოתამაშებს მოვლა ჭირდება და გადაგმეთ ძალიან დიდი თამაშები, ხო, შეიძლება ეგ ყველამ ის ხო ну жалаღוני атვის ფაქტორ სეზონი დასრულდა მეტყველო იქ მაისი სასათყიში თავდება პროდეორი ხოლო ნინიაშვი თუ დაბრუნდა მოუწევს თამაშები ну გააში ექნიონი როგორ გავა ხო ну 4-დან 6 კურამდე 4 კურაში თუ დაბრუნდა უეჭველი მოუწევს თამაშები და ну იმედია топ 19-დან ზე გაიწევა ლიონი ჩემთვის ყველაზე სიმპათიური გუნディア და ხო მაგრამ აი თუ ისოას და ნინიაშვის გარეშე რა ვიცი გავუჭერდებად ხო ნახავთ ამ ყოლაფერს თუ ისოას და ნინიაშვის გარეშე მართლა გავუჭერდებად მოკლედ სუესიყო, ჩავილომს თამაშებს ველოდები და ძალიან მაგარი მეოთხე ფინალები ველოდავთ ჩემპიონთა ტასზე და ჩელენჯ ტასზე და ჩვენ შემდეგ ყველაზე დაგემბუნდებით, მადლობა მოსვენისთვის. ნახვამდის.